ციურიხის კინოფესტივალი შვეიცარიაში შემოდგომის ერთ-ერთი უდიდესი კინოფესტივალია, რომელიც გთავაზობთ ფილმების კონკურს ევროპიდან და სხვადასხვა ქვეყნიდან. წელს ფესტივალს უამრავ ვარსკვლავთან ერთად ესწრებოდნენ ლიამ ნისონი და დაიან კრუგერი. წელს ორი ევროპელი მსახიობი დაჯილდოვდა ოქროს თვალით. ესენი არიან შარლოტა გეინსბურგი და ბრიტანელი ედი რედმეინი. ლონდონის ეროვნულ გალერეაში კი გამოფენაზე წარმოდგენილია ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფიგურატული მხატვრის ლუსიან ფროიდის ნახატები. აქ გამოფენილია ნახატები, რომლებსაც იგი მთელი ცხოვრების განმავლობაში ქმნიდა. მისი ნამუშევრებით კარგად ჩანს 70-წლიანი პრაქტიკა და ის, თუ როგორ განვითარდა ფროიდის მხატვრობა. თავისი ხანგრძლივი კარიერის განმავლობაში ფროიდი თავის მოდელებთან დაახლოებასა და ბარიერების გარღვევას ცდილობდა. ფროიდი ფუნჯითა და საღებავის პიგმენტებით ხატავდა ცნობილ, თუ ერთი შეხედვით არაფრით გამორჩეულ ადამიანებს, შიშლებსაც და სამოსიანებსაც. მისი ყველა პერსონაჟი ზედმეტი შელამაზების გარეშეა გამოსახული. პარიზში კი წარმოდგენილია გამოფენა, რომელიც პირველად გვთავაზობს მოგზაურობას არაბული სამყაროს ქვიარ კულტურაში. 23 მხატვარი, რომლებიც მაშრიკიდან, ირანიდან და ავღანეთიდან არიან, აწყობენ გამოფენას სახელწოდებით ჰაბიბი, რომელიც სიყვარულს ნიშნავს. ხელოვნების მოყვარულებს კი შეუძლიათ მადრიდში სხვადასხვა გამოფენას ესტუმრონ. გამოფენას სახელწოდებით ხულიო გონსალესი, პაბლო პიკასო და ქანდაკების დემატერიალიზაცია აერთიანებს იმ ნამუშევრებს, რომლებიც იმ დროს შეიქმნა, როდესაც ისტორიოგრაფების აზრით რკინის ქანდაკება გამოიგონეს. საუბარია ორ თითქმის თანამედროვე ხელოვანზე, რომელთა პიროვნება და ტრაექტორია, რა თქმა უნდა, განსხვავებულია, მაგრამ ბიოგრაფიული და კულტურული თვალსაზრისით ახლოს არიან.